Შაბათს ტრადიციულად უნდა ვისაუბროთ ბავშვებზე, თიკაწერეთელი შემოგვერთება აუცილებლად და არ ვიცი თქვენ იცოდით, მე ნამდვილად არ ვიცოდი, რომ ყველაზე რთული პირველი პერიოდი ბავშვებში ყოფილა 3-დან 6 წლამდე. ამ პერიოდში ყველაზე ხშირად იჩენენ ისინი აგრესიას, რა ილექება და როგორ უნდა გამოვასწოროთ ეს ყველაფერი თიკა თავის კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად მოგვიყვება. თიკა, მოგესალმებით. მოგესალმებით ნიკოლოზ, ნამდვილად დღეს ვისაუბრებთ 3-დან 6 წლამდე ასაკზე, რა უნარები უვითარდებათ ბავშვებს ამ ასაკში და რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. ამ ასაკს ფსიქოლოგები უწოდებენ თამაშის ასაკსაც და ასევე ჯიუტობის ხანასაც. ეს არის პირველი ეტაპი, როდესაც ბავშვი მკვეთრად იცვლება, ხდება უფრო ჯიუტი, აქტიური, ინიციატივებს იჩენს, ძალიან ბევრ შეკითხვას სვამს და ეს ყველაზე მთავარი რაც არის ფონად გასდევს ამ ასაკს მართლა ჯიუტი ქცევა და ეს ჯიუტი ქცევა ზოგჯერ უფრო მზარდია ხოლმე და მშობლები ზოგჯერ შფოთავენ და ხშირად არასწორ ნაბიჯებსაც დგამენ ხოლმე ბავშვთან მიმართებაში, რადგანაც ცოტა რთულია მართლაც აი ასეთი მუდმივად მოусვენა ბავშვთან გამკლავება. თუმცა, როდესაც ამ ეტაპს ბავშვი წარმატებით გადალახავს, მას შეიძლება გაუჩნდეს, ანუ მას აუცილებლად გაუჩნდება ინიციატივის გრძნობა და ინიციატივებით იქნება გამორჩეული შემდეგ უკვე ზრდასრულობის ასაკში და თუ წარუმატებლად გადალახა 3-დან 6 წლამდე პერიოდი, ბავშვმა მას შეიძლება დანაშაულის გრძნობა ჰქონდეს. ასევე ეს არის ის პერიოდი, როდესაც ნაყოფიერი შრომის უნარიანობა უვითარდება ბავშვთა თვითმკმარობა და აქედან გამომდინარე, როგორც ხვდებით, ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი და მეტწილად დამოკიდებულია აღმზრდელებზე, რა თქმა უნდა. და ხშირად აღმზრდელები არასწორ ნაბიჯებს ვდგამთ ხოლმე, ძალიან მოკლე, უხეშ პასუხებს ვცემთ ბავშვებს ძალიან აქტიურობის შედეგად. მათ ჯიუტობაზე ცუდი რეაქცია გვაქვს, არასწორი, ზოგჯერ მხოლოდ უარყოფით აქცენტებს ვაკეთებთ და ვეუბნებით, რომ მისგან არაფერი არ გამოვა, ის მხოლოდ ცუდს აკეთებს, ის უნდა დაისაჯოს და ასე შემდეგ და თუ ეს ქმედებები ძალიან გახშირდა, მაშინ ბავშვი, როდესაც გაიზრდება, შეიძლება განუვითარდეს სხვადასხვა თვისებები და მე ახლა მინდა ჩამოგითვალოთ ეს თვისებები, ანუ ბრალის გრძნობა შეიძლება ჰქონდეს ბავშვს, მიტოვებულობის განცდა, თითქოს ზედმეტია, ეშინია თავის დაცვის, ემორჩილება თანატოლებს, ანუ ადვილად ექცევა გავლენის ქვეშ, იმიტომ რომ ის სახლშიც ასეა მიჩვეული, დამოკიდებულია უფროსებზე და არის გაუბედავი. როგორც უკვე ვთქვი, თუ ეს ეტაპი 3-დან 6 წლამდე ასაკი ბავშვმა წარუმატებლად გადალახა, მას დანაშაულის გრძნობა უჩნდება და დანაშაულის გრძნობა თუ ძალიან მწვავეა, ბავშვი შეიძლება სხვადასხვა სახის პათოლოგიები განუვითარდეს უკვე ზრდასრულ ასაკში. ეს შეიძლება იყოს ზოგადი პასიურობა, იმპოტენცია ან ფრიგიდულობა, ფსიქოპათიური ქცევა. ეს არის ის თვისებები, რომლითაც შეიძლება მე შეგაშინეთ კიდეც, მაგრამ ეს ჭეშმარიტებაა და აქედან გამომდინარე ბავშვებს 3-დან 6 წლამდე ასაკში ძალიან კარგად უნდა მოვხდეთ, ანუ სწორი ნაბიჯები უნდა გადავდგათ. მაგრამ როგორ ეს იმას არ ნიშნავს. დავიზარდეთ ნამდვილად. ანუ რა ხდება თურმე ამ ასაკში ბავშვი პირველად აცნობიერებს, რომ არის დამოუკიდებელი ადამიანი, ანუ აღარ არის დედის ნაწილი, ის ცდილობს თავისით გააკეთოს, ხშირად ამბობენ ხოლმე, ჩემ თვითონ, მე თვითონ გავაკეთებ რაღაცას. ჩემია, მე თვითონ. ზოგჯერ ისეთ რაღაცებსაც ცდილობს, ისეთი რაღაცების გაკეთებას, რომელიც ბავშვს არ შეუძლია და ჩვენ გვეშინია ხოლმე და იქ ვეუბნებით, რომ ამას შენ ვერ შეძლებ, თუმცა აი ეს ამას შენ ვერ შეძლებ, აი ამან შეიძლება ბევრი ცუდი შედეგი გამოიღოს. თუმცა მე არ ვიცი და ვფიქრდი, რამდენად სწორად ჩააბარა ჩემმა შვილმა გამოჩნდა 3-დან 6 წლამდე. ალბათ ეს არც ერთმა მშობელმა არ იცის, ვისაც ამდაგვარი ინფორმაცია არ აქვს. ძალიან რთულია ეს ნამდვილად, თუმცა უნდა ვიცოდეთ, რომ როდესაც ბავშვი ამ ასაკში ჯიუტობს, ეს არის ნორმა. ნიკოლოზ, შენი შვილი ამ ასაკის არის ზუსტად. ზუსტად, სესილია. როგორ მდგომარეობაში ხართ? რთული ეს ასაკი მართლა ამართლებს, ესეთია პოზიცია აქვს თავისი, მოქალაქეობრივი. და უნდა დაემორჩილო, მაგრამ აი ხა როგორ უნდა შევცვალოთ, როგორ უნდა მიუთითოთ, ეს მართლაც მაინტერესებს ხოლმე და ძალიან რთულია, იმიტომ რომ იმსეთ რჩევებს იძლევიან, რომ მაშინ ყველაფერი ბავშვმა თავისნებით უნდა აკეთოს და შენ დარჩენ. რა თქმა უნდა, ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ბავშვის ქმედებებს, ბავშვის პიროვნებას, ის რომ ითხოვს რაღაცას, პატივისცემით უნდა მოვეპყრათ. თორემ შესაბამისად მოგვექცევა მე ეს ინდივიდუალურიც არის ალბათ, თორემ მე საერთოდ არ მიგრძვნია და წარმოადგენაც არ მქონდა 3-დან 6 წლამდე თუ რთული პერიოდი იყო და ალბათ ბავშვის ხასიათი. ესე იგი, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი უნდა უყუროთ ჩვენ მშობლებმა როგორ მოვექცეთ ბავშვებს და მეორე ნაწილი ბავშვებმა, იმიტომ რომ სიბერეთში როგორ მოვექცეთ ჩვენ. სინმოვლა. თუმცა ერთი რამ ვიცი, რომ 6 წლამდე, 3-დან 6 წლამდე ხდება პიროვნების ფორმირება და როგორც ამბობენ, 6 წლის შემდეგ უკვე ვეღარაფერ შეცვლი, იმიტომ რომ ადამიანი ჩამოყალიბებულია. ვიცი რა არის, მოდი ასეთი მკაცრები ნუ ვიქნებით, თუმცა ხო, სტუმარი გაგცემს რა თქმა უნდა პასუხს, თუმცა მართლა ადამიანის ხასიათი, ფუნდამენტი იყრება 5-6 წლამდე ასაკში დაბადებიდან და ეს
ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია და ამიტომ აქვს ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ ამ ეტაპს, როგორ მოვექცეთ, როგორ მივუდგეთ, რა ვითარდება, ეს უნდა იცოდეს მშობელმა ბავშვის განვითარების ეტაპები. ეხლა დროა სტუდიაში სტუმრად მოვიწვიოთ ფსიქოლოგი, ჩვენი სტუმარი ცირა ბარქაია, რომელიც უკეთესად დაგვაკვალიანებს და გვეტყვის რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება და რა ფორმით 3-დან 6 წლამდე, ასაკში რომ ჩვენი შვილები არ დაზიანდნენ. შეშინებული წამყვანები იმედია რომ ეს შიში გაქრება თქვენი ახსნა განმარტების შემდეგ. ცირა მოგესალმებით. რა ხდება ამ ასაკში მართლაც ბავშვის ფსიქიკაში იქნება უფრო დეტალურად გითხრათ, მე ძალიან ზოგადად მიმოვიხილე ეს ყველაფერი. რა ხდება, რატომ იცვლებიან ასე? ზოგადად დავიწყოთ იმითი, რომ ბავშვები არიან პიროვნებები, ხო, რაც თქვენ აღნიშნეთ. ამის აღნიშნა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ბევრს ავიწყდება მაინც. და გვავიწყდება ისიც, რომ ეხლა რა ასაკზეც ასე ვთქვათ, ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ხო, 3-დან 5 წლამდე ასაკზე. ეს ასაკი არ არის რაღაცა პერიოდი, რომელშიც რაღაცები უნდა გამოვუმუშავოთ ბავშვს, ან რაღაცა პერიოდი, რომელიც არის მოსამზადებელი პერიოდი მისი ცხოვრებისათვის. ესე არ არის. 3-დან 5 წლის ასაკიც არის მისი ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი, ისევე როგორც სხვა ნებისმიერი ასაკი და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ამ ასაკში მივცეთ ადამიანს შესაძლებლობა, რომ იცხოვროს და რა ის რომ მოემზადოს ცხოვრებისთვის. თუმცა როდესაც ვამბობთ, რომ ამ ასაკში ადამიანი ყალიბდება, მაშინ ჩვენ ხომ ზრუნავთ იმაზე ყოველთვის, რომ გარკვეული უნარჩვევები მათ ჩამოუყალიბოთ. აი ეს თანხwebdriver როგორ ხდება? რა თქმა უნდა, ანუ ნებისმიერ ასაკში არის რაღაცა უნარები, რომელსაც ჩვენ უნდა მოველოდოთ, რომ ეს ამ ასაკში, ასე ვთქვათ, ხელი შევუწყოთ ამა თუ იმ უნარის განვითარებას. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ამ პერიოდში ჯერ ერთი რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ასაკი, ამ 8 წლის ჩათვლით ასაკი არის ის პერიოდი, როდესაც თამაში არის ყველაზე მნიშვნელოვანი სწავლისა და განვითარების სტრატეგია. ანუ ეს არის ყველაზე წამყვანი ქცევა, რომელსაც ბავშვი სწავლობს. ასევე აღნიშნეთ, რომ ამ ასაკში ბავშვი ყველა ინიციატივიანი, ну, ჯიუტე დავარქვით, ხო, ამას, რომ ბავშვი ჯიუტობს. სინამდვილეში არის ის, რომ ამ ასაკში ბავშვისათვის უკვე მნიშვნელოვანი ხდება იყოს ინიციატივიანი, დასვას შეკითხვები, გამოთქვას თავისი აზრები. ეს ნორმალურია ალბათ, ეს თავისთავად ყველა ოჯახში მისაღებია, რომ ბავშვი სვავს კითხვებს. კითხვებზე რომ პასუხობ, მაგრამ როდესაც გეუბნება, რომ მე ამ შარვალს არასოდეს არ ჩავიცვა და არ იწმევს არასოდეს. რა შვები შენ ამბობს დაყიდი? თქვენ მაგალითად ეს არის თავი პრობლემა. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ასაკში, ამ დროს, ასე ვთქვათ, ბავშვს მიეცეს შესაძლებლობა არჩიოს რა უნდა ჩაიცვას მან. ну, ცხადია, ახლა უშუალოდ მაღაზიაში თუ შევიყვანთ, ან დიდ კარადას თუ გამოუღებთ, სადაც ძალიან ბევრი მისი საყვარელი თუ არასაყვარელი ტანსაცმელი, ამ დროს შეიძლება ის დაიბნეს და მისთვის ყველაფერი აღმოჩნდეს სასურველი. 2 წელი უნდა შევთავაზო დილემის წინაშე, ხო? 2 ან 3, მაქსიმუმ 4, რომ იტვის დროსაც და ყოველდღიური, პრინციპში რა არის, იცით, რომ აი ყოველ დღე, როდესაც ჩვენ აი ესე ვურთიერთობთ ბავშვთან და აი ამ პატარ-პატარა არჩევანების შესაძლებლობას ვაძლევთ, იმ ყიდვის, იმიტომ რომ შეიძლება მითხრათ ახლა, რომ აი ყიდვის დროს მაღაზიაში იქ ბევრი რაღაცა მოუნდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ ყოველდღიურობაში შევთავაზებთ აი ამ 2-3 შორის არჩევანის გაკეთების შესაძლებლობას, ის მაღაზიაში ყიდვა არა, აი დილას ბავშვი დასრულებას იგულისხმობ. მაგალითად, დილას, როდესაც იღვიძებს და რაღაც მიდის, ხო, ბავშვი. რომელი გირჩევნია არჩია ამ 2-დან ერთ-ერთი. იგივე არის, რომ სიტყვაზე შეიძლება შევთავაზოთ მარტო ჩაცმაზე არა ცხადია. შეიძლება შევთავაზოთ იგივე აი ბოლში ან ქათმის ბულიონი მაგალითად. ბოლში ან ქათმის ბულიონი. კი ბატონო, ანუ როდესაც წყვეტთ მენიუს, მეორე დღეს დავუშვათ რა, ან სადილისთვის რა შეარჩიოთ, მასაც შეეკიდათ. იდენ პიროვნებას გრძნობს ბავშვი ალბათ თავს უფრო მეტად დაფასებულად. ამ შემთხვევაში არის რა თქვენ რაც მკითხეთ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვუწყობთ ამითი ხელს იმ უნარების გამომუშავებას, რომელი უნარებიც აუცილებელია, რომ დაუშვათ ამ ასაკში გამომუშავდეს და შესაბამისად შემდეგ პიროვნება ჩამოყალიბდეს ისეთი, რომელსაც ალბათ ბევრს უჩნდება ეს კითხვა, ხომ არ ვათავხედებთ რაღაც ძალიან პატარა ასაკში, იმიტომ რომ მე მახსოვს 3-4 წლის ტასი 2 წლის განმავლობაში მარტო დისნეის ფორმებით დადიოდა და მე პრობლემას ამაში ვერ ხედავდი, მაგრამ ხშირად მაძლევდა შენიშვნას, რომ ეს არ არის ნორმალური. ამ შემთხვევაში აი ზღვარი როგორ უნდა დავიცვათ, რომ
ელზას კაბები მოწონთ. ხო, ელზას კაბები ძალიან ბევრი გქონდა და 2 წელი დადიოდა მხოლოდ ფორმებით. ბაღშიც, სახლშიც, გარეთ ყველგან ფორმით იყო. ამ შემთხვევაში ზღვარი როგორ უნდა დავიცვათ? ზღვარი არის ყოველთვის, საერთოდ ზღვარი გადის იმითი, რომ პატივისცემაზე დაფუძნებულად, როდესაც ვეურთიერთობით ადამიანს, იქნება ეს დასრული თუ იქნება ეს ბავშვი. ცხადია, უფლებების რეალიზება, ბავშვის უფლებების რეალიზება ან ბავშვის განვითარების ხელშეწყობა არ გულისხმობს იმას, რომ უპირობოდ ყოველგვარი წესების დაცვის და არა წესების დამორჩილების, ყველაფრის გარეშე უბრალოდ მოვემსახვრეთ, რაც უნდა, ასე ვთქვათ, აკეთოს, ის შეუძლია აკეთოს. სხვათა შორის აი ეს ასაკი, ეს 3-5 წლის ასაკი, სწორედ ის ასაკია, როდესაც სოციალური თვალსაზრისით, ანუ შეუძლია ბავშვს რომ გაიგოს წესები, ანუ ის წესები, რასაც ჩვენ მას შევთავაზებთ და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენც როგორც დასრულებიც უნდა ვიყოთ ამ წესების დაცვაში თანმიმდევრულები. თუ ჩვენ 3-5 წლის ასაკის ბავშვს ვეუბნებით, რომ მეზობელს რო გაივლი უნდა მიესალმო, ცხადია, ჩვენც უნდა მიესალმოთ. უფრო იმით ისწავლის, რომ ჩვენ ვესალმებით და მეორე დღეს მიესალმება, ვიდრე ის, რომ მიესალმე და მერე დაუშვათ ჩვენ არ ვასრულებდეთ. ერთი რამ მინდა გითხოთ, მე არ ვიცოდი ამის შესახებ, ერთ-ერთი რაც ვიცოდი ის იყო, რომ 6 წლამდე ყალიბდება პიროვნება და მერე მისი შეცვლა უკვე ფაქტობრივად შეუძლებელია. ის მშობლები, რომლებმაც არ ვიცოდით ეს წესები და აი ესე რაღაცნაირად ინტუიციით გავზარდეთ ჩვენი შვილებით, იქ ამთქვა, რომ შესაძლებელია არასწორმა აღზრდამ უკვე სამომავლოდ გამოიწვიოს ფრიგიდულობა, იმპოტენცია და კიდევ ძალიან ბევრი სხვა პრობლემა. ეს რეალურად შეიძლება მართლა მოხდეს ცხოვრებაში. ხო, ბოდიში, ერიქსონ, ანუ თიკამ გაგვაგებინა კიდევ ერთხელ ციტირება გააკეთა ერიქსონის. შესაძლებელია მართლა ეს შედეგი დადგეს, თუკი ჩვენ არასწორად მიმართავთ ბავშვის აღზრდას სწორედ აი ამ ასაკში. საერთოდ მე ძალიან ხშირად ვამბობ, რომ აი სიტყვა აღზრდას როდესაც ვიყენებ, აი ამ სიტყვასთან ერთად ვამბობ, რომ აღზრდა არის აი კარგი დანიავება, ანუ როგორ დავუნიავებ ბავშვს, ხო? იმის მიხედვით ყალიბდება მისი პიროვნება და პიროვნება ყალიბდება მთელი ცხოვრების განმავლობაში. მესმის თქვენ რასაც ამბობთ, თქვენ გულისხმობთ, რომ აი ამ კონკრეტულ ასაკში ცხადია ყალიბდება დაუშვათ იგივე სქესობრივი იდენტობა, ხო, რომ მე ვინ ვარ, ყალიბდება იდენტობა, რომ დაუშვათ მე სხვებისგან განსხვავებული ვარ. მე და რაც ყველაზე მთავარია, ჩემგან განსხვავებულ ადამიანებს ან სხვა ადამიანებს შეიძლება ჰქონდეთ ჩემგან განსხვავებული ინტერესები და სურვილები. და დედამიწა ჩემს ირგვლივ ანუ ეგოცენტრული არსება აღარ არის. ანუ თავიდან ბოლომდე მშობელს ეკისრება ეს ყველაფერი მან უნდა გააკეთოს. მასაკში ანუ ეს ფსიქოსოციალური განვითარების თვალსაზრისით არის აი ორი გზა არის, რაცაც შეიძლება ჩვენი როგორ განვავითარებთ ბავშვის ხელშეწყობას, აი წავა ბავშვი, ხო? ანუ იმთავითვე ბავშვით ვითარსად არის ინიციატივიანი, swams ბევრ შეკითხვას, აქვს ბევრი სურვილები, აქვს თავისი ინტერესები, ყველაფრის აღმოჩენა უნდა. ამას უნდა შევუწყოთ. ხელი არ უნდა უთხრათ ბავშვს 50 შეკითხვას ნუ მისვამ დავიღალეთ, მესმის რომ დავიღალეთ, მაგრამ შეიძლება რომ ზრდილობიანად დაუსრულოთ დაუშვათ ამ კონკრეტულ კითხვა და მორჩა რა ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე. ეს ყველაფერი, ანუ თუ ძალიან ჩავახშობთ ბავშვს, გამოდის რომ ჩახშული, დაშინებული, ინიციატივა ჩაკლული ბავშვი ცხადია შესაბამის შედეგებს. ანუ მთელი ბავშვობა დედაჩემი ძალით მაცნობდა რაღაც ფეხსაცმელს, რომელიც საშინლად არ მომწონდა და მცხვენოდა. შესაძლებელია რომ ამან ახლა გამოიღოს რაღაცა შედეგი, ან დედაჩემთან გამიფუჭოს ურთიერთობა, ან სხვებთან. შესაძლებელია? ერთმნიშვნელოვნად ესე არ არის შესაძლებელი, რომ აი ამან აუცილებლად შეიძლება გამიწვიოს ეს. მაგრამ საერთოდ ადამიანის ფსიქიკა ესეთი არის, შეიძლება ნებისმიერმა რაღაცამ ისეთი ემოციური ფიქსაცია მოახდინოს ბავშვობაში, შეიძლება საერთოდ არ გვახსოვდეს სიტუაციურად რამ, ასე ვთქვათ, რატომ მაქვს დაუშვათ დედისადმი რაღაცა კომუნიკაციის სირთულე, მაგრამ ემოციურად მქონდეს და ემოციურად მახსოვდეს ეს. შესაბამისად, ერთმნიშვნელოვანი არ არის, რომ ყველას ვისაც დაუშვათ კონკრეტულ ფეხსაცმელს აიძულებდნენ, ამის გამო დისკომფორტი შეექმნას, მაგრამ რა თქმა უნდა, თუ თქვენთვის, მით უმეტეს, როდესაც თქვენ ამაზე შეკითხვას ვამთ, შეიძლება ეს თქვენთვის გარკვეულწილად არის რაღაცა გამოწვევა. ყველაზე დიდი პრობლემა ამ ასაკის ბავშვებისთვის არის აი ამასთან ურთიერთობა, ტელეფონთან, ხო? აქ არჩევანის უფლებას უკვე შენ ამას უყურებ თუ იმას უყურებ, არც ერთი ვარ გადაარწმუნე. როგორ უნდა იურთიერთობოს ბავშვმა, რომ მალე ზეგავლენა არ მოახდინოს პრობლემა მის ფსიქიკაზე?
საერთოდ თანამედროვე კვლევები ამბობენ იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ისევ და ისევ როლი. ანუ რას ხედავს ბავშვი, ხო? ანუ ის კი არა რომ დაუშვათ თავისუფალ დროს მივცემთ თუ არა ბავშვს, დაუშვათ მობილური სხვადასხვა ეს screen times, რასაც ეძახიან, პლანშეტების გამოყენების შესაძლებლობას. შეიძლება მით უმეტეს 3-5 წლიდან არის გარკვეული დაშვებები რაღაცა პერიოდის განმავლობაში, დღის განმავლობაში, მაგრამ თუ ბავშვი ხედავს ჩვენ რომ მუდმივად ტელეფონში ვიყურებით, ან ტელეფონიდან თან ესე ვიყურებით და თან ესე გავეცით ზერელე პასუხი, შესაბამისად აი ეს კომუნიკაციის ფორმა აისახება ბავშვის განვითარებაზე. ძალიან მნიშვნელოვანია 3-5 წლის ასაკში ბავშვს რაც შეიძლება მეტი ვუკითხოთ, რაც შეიძლება მეტი ვესაუბროთ, იმიტომ რომ აი აფეთქებას აკეთებს მისი სოციალური, ემოციური და ინტელექტუალური განვითარება ამ ეტაპზე. შესაბამისად, ბოლოს რო კითხვა ბეზდება, თოჯინების თეატრს თამაშობ და ყირაზე გადავდივართ, მაგრამ მაინც ყველაფერს ურჩევნია გაჭირდა. კი ბატონო, ამ დროსაც მნიშვნელოვანია რომ რაღაცნაირად ესე შევუჯნდეთ და ანუ რას აკეთებს, რას თამაშობს, რას ახორციელებს მაქსიმალურად ვესაუბროთ, ანუ მეტყველება იყოს ამ პროცესშიც წამყვანი და ეს საშუალებები გამოვიყენოთ როგორც ინსტრუმენტი რაღაცის გასაკეთებლად და ისევ თუნდაც იგივე რომ ეზოში უფრო მეტი ვითამაშოთ, ან ცოტა მეტად ვითამაშოთ სიტუაციაში, ვიდრე ის რომ ეს იყოს წამყვანი საშუალება ბავშვის გაჩუმების, წყნარად ჯდომის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კიდე ძირითადად ამ ასაკში რა უნარები უვითარდებათ ბავშვებს, რაზე გავამახვილოთ ყურადღება ის რომ უნდა ვეთამაშოთ, რომ უნდა ვუკითხოთ, კიდე რა უნდა გავაკეთოთ. როგორც ეგან აღნიშნე, ანუ სოციალურ-ემოციური თვალსაზრისი და ინტელექტუალური თვალსაზრისი ეს პერიოდია, როდესაც აი ძალიან ასეთ ყველანაირი მრავალმხრივად ვითარდება ბავშვი. და შესაბამისად, როდესაც ბავშვი შეკითხვებს გვისვამს, მაქსიმალურად მნიშვნელოვანია, რომ ამ შეკითხვებზე პასუხები მიიღოს. ხშირად შეიძლება ისეთი შეკითხვები დასვას, რომელიც დისკომფორტი იყოს, მაგალითად, ხო, ანუ როგორ გავჩდი, არა, მუცელში როგორ მოვხვდი, ეს აინტერესებს და ბევრი რაღაც, რომელსაც შეიძლება დაგვემართოს ის, რომ უხერხულობა, ამ დროს რა პასუხს ამ დროს მნიშვნელოვანია ნაწილ-ნაწილყვა. ჯერ ერთი ყველაზე ისეთი სტრატეგიული შეკითხვა, რაც შეიძლება იყოს, არის რომ რა იცი შენ ამის შესახებ. ანუ ამითი ჩვენ ხო, რა იცი შენ ამის შესახებ, იმიტომ რომ ამითი ჩვენ რაღაცა კარგ საფუძველს ვიქმნით, საიდან დავიწყოთ და რა პატარა ინფორმაცია შეიძლება გავცეთ ნაწილ-ნაწილ და ეს ნაწილ-ნაწილ ინფორმაციის მიწოდებაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ კონკრეტული ინფორმაციით დაკმაყოფილდა ბავშვი, ესე იგი ეს მისი ცნობის მოყვარეობა დაკმაყოფილებულია, მისი ინტერესი დაკმაყოფილებულია და რაც ყოველთვის თავია მითების, ტყუილების და ეს რაღაცების თქმა არ არის საჭირო, იმიტომ რომ აი ამ დროს შეიძლება ბავშვმა უკვე იცოდეს რაღაცეები და სინამდვილეში თქვენთან მიმართებაში აინტერესებს ჩვენი ავტორიტეტი. და რაც ყოველთვის თავია, ნიკა თქვენ აღნიშნეთ, აი თამაშთან მიმართებაში წარმოსახვითი თამაში ვითარდება, ბავშვი თამაშობს სხვადასხვა როლებს, თოჯინებით იქნება ეს თუ სხვა ამხანაგებთან, თანატოლებთან ერთად და შესაბამისად ამითი ასე ვთქვათ ივითარებს სხვადასხვა პიროვნებებს. ძალიან დიდი მადლობა ცირა, ჩვენი სტუმარი იყო ცირა პარქა. დღევანდელი გადაცემიდან მთავარი რაც ვისწავლეთ ის არის რომ ბავშვები ამ ასაკში რომ ჯიუტობენ ეს არის ნორმა, უნდა მივაქციოთ ყურადღება, ისინი არიან პიროვნებები, უნდა ვცეთ პატივი მათ როგორც პიროვნებებს, უნდა ვითამაშოთ მათთან ერთად, ვუკითხოთ ბევრი, განვუვითაროთ ფანტაზია და ასე ვიცხოვროთ სიამტკბილობაში, იმიტომ რომ ამ ეტაპს როდესაც წარმატებით გადალახავს ბავშვი, ის ინიციატივით ახსავს იქნებოდა თუ წარმატებულად გადალახა შეიძლება დანაშაულის გრძნობა კონდეს. ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოვისმინეთ მშობლებმა. ახლა რეკლამის დრო გვაქვს.